ოხ. ჯიოლუქს. ჯიოლუქს ისადა რაღაცა სასრიალოა ბიჭო, სად მაგვიყვანა ბიჭო? მე არა, ეს თამაში ვიცი. ამ თამაშის სახელი ვიცით და ამ იმას. იმის სახელი არის Climb and Slide. მოკლედ, მოგესალმებით ჩემო ერთგულ მოყურებელო, მე ვარ ჯეოლუქს და დღეს გადავიღებ ვიდეოს. რა ქვია შენ? რა ქვია კერა ჯეოლაშკასთან ერთად და ჯეოლაშკასთან ერთად. მოკლედ დალაიქეთ მეგობრებო, მოგესალმებით პირველ რიგში დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯეოდურ მე 117 გამომწერი ყავს და ჯეოდურს 30 ყავს და ესე არ შეიძლება მეგობრებო, უნდა გადავიდეთ ჯეოდურს არხზე უეჭველი. ჩემს განვე ვისაც არ ყავთ გამოწერილი, გამოვიწერეთ, უნდა რა თქმა უნდა. ხო. გადავიდეთ და შემდგენი გაქვს ფული შენ უბო შენ. მე ჯერ დავითხრე ნუბის ისა. ნუბის კამერა არის ფართოა და ესე როგორ ეძახიან. კომონი მაშინ არ გამართვებს. მოდი გაში გამართლებაზე ვილაპარაკოთ, მაინც სპოილერი არ გვინდა ხო თუ როგორ? აი არ ვიცი, შეიძლება ამ წინა ერთი ვიდეო გადავიღეთ მაგამდე რა მეგობრებო. იქ რაღაცა კაი რაღაცები მოხდა ვიღაცისთვის. ვისთვის უსვამია ნეტავი ვისთვის ლოგიკურად ვიმსჯელოთ, ალბათ უფრო მიხვდებით ვისთვისაც, მაგრამ ე ოპაც ყოველ წამს მიმატება 7 და 6 დოლარი. რა დაითრი ეგეთი? შენ არ გახსოვს წინა თამაში როგორ იყო? გვერდზე რა უნდა იყიდო, შენ უბო შენა. ეს ვიყიდე კაცო. გოლი, მეც ვიყიდე იქ. ოპაც. ახლა ეს ასვლაში რა გვეხმარება? ამე ფეთი ვიყიდე კიდე. ფეთი მეც ვიყიდე. რომელი დააგდე? კომონი. მე კომონი და ისა რეარი კიდე. ყველაზე კარგი დავაგდე, მე ეხლა დავიწყე 75%. შანსი კი არა, შანსი. მოკლედ რა უნდა ავიდეთ მეგობრებო ზემოთ. ჯეოლუქს. ავიდეთ მაღლა ნელ-ნელა. მე მემატება 34. როი ცოდეთ მეგობრებო, ვინც ახალი ხარ ჩემ არხზე. ჩემი ძველი სახელი იყო ჯეოდურუ და ამიტომ ეძახიან ხოლმე ჯეოდურუს და არ შეიმჩნევთ რობლოქსში დამაწერა ჯეოდურუ რა. სტამინას რა მაგა შექმნასია. ოვაც ჯეოდურუ მოხდილია ჯეოლუქს როგორ დავაძახე? ჯეოლუქს. მე ჯეოდურუ მახსოვს რა, აი ის იყო ერთი პრო იყო ეს ვიღაცა ჯეოლუქს შემომტენეს ვიღაცა თემუდან გამოწერილი. აუ რა უნდა და მე არ ვიცი რა იმენა. მეგობრებო რო უნდა ვაჯობოთ რა და იმ ძველ ახსნა წინაზე მქონდა მე გეტყვით 30 ამომწერი და უნდა ავიდეთ ამ არხზე ხო? რავი 50 გამომწერზე რაც შეიძლება მალე. დამარჯვები არის აქ. არა მგონი. მერჯი არა. ამ ჯეოლუქს. ბატონო. ჯეოლუქს მად კარგი კი არა ბლომად ფული აქვს. ეხლა მე უკვე 1000 ლარი ვიშავ, 1000 ლარზე ავედი. მე ერთი ასვლით მემატება 1000. ბაც ეხლა მეც ჩავალ და თითქმის 1000 მემატება. არა, მთლად. 800 რაღაც. ვიყიდე. მე ვაგრო. შენ ლეგენდარი ხო არ დაგიგდია? არა შენ? მე კი რაღაცა ყველაზე კაი. მაგრამ თვით არაფერს არ მაძლევს და რატო არ ვიცი. ძმაო? თითო ასლაზე ხო? ანუ ბოლომდე თუ ერთზე? სტამინას არ დამეკლება. აა. შენ? ხა ჩამოყვედითი ბიჭო რა და აგერ გიყურებ და არ გაქვს ბევრი ფული და რაღაცას მაბოლებ გონი. სტამინა როგორ მოვიმალავ? აზე არ ვარ მე რა ვიცოდე ახლა ესეთი სტამინა მექნება და ანუ ბური. თუ და მე 2000 მაქვს ფული. ბოლომდე 126 არა 1600 გაქვს აგერ ჩანს ბიჭო. მაბოლებ. აა 1000 კი. კი, მე შე მაბოლებს ეს რაღაცა ძალიან მეთქი და ბოათიც ავიღეთ, ბოუთი. კაი. თითი დავიყენოთ, ეგ ხო ეგ ბესტ. თითოზე 107 მოგვიწევს ახლა. ბიჭო, იმაში გიფთებში შედი. შენ ამდენს გაძლევ თითოზე? აი ახლა ვნახოთ ორ წუთს თითო ასლაზე წესით მე მომცემ. ავედით უთა. გეტყვი ახლა ავდივართ უკვე 20000, უკვე 30000. ეჩა მე ვიყავი. ვიცი და რა გაქვს შენ აღებული? ოსა ზემოთ არის ფრე გიფთები და იქიდან ავიღე მაგარი. ეგ მეც მაქვს. აუ, გოკუ არა. გოკუ არა, გოკუ. ეპიკი დავაგდე. მე რაღაცა რეინბოუ მაქვს სასწაული. ვახ. სასწაულიო და ვერ მასტრებ. ახლა ავიღე. შენ მარტო იმებს აძლიერებს, ძმაო. მე მარტო იმებს აძლიერებს, აძლიერებს მარტო მიხარ. თეთრს არ ყიდულობ. თეთრსაც ყიდულობ და ფულს კიდე მადლობს. ერთი ასლით 80000 ამატება. ანუ შენ 80. 100000 მომაგროვე უკვე მე ამასობაში მეგობრებო. 100000 მეც მომაგროვე. მე კიდე უთხარი ბარემ როგორ დასრულდა ყველაფერი. მე რომ მოგიგე. ხო. აი 6000 მემატება უკვე თითო ასლაზე. თითო ასლაზე მემატება 50, 100000, 100000 მეტი რამ. აუ, იოდო რას ყიდულობ ბავშვი შენი? მე ძალიან ვაძლიერებ იმას. რომელზე ხარ ახლა შენ? და რომელზე ვარ? ანუ იმაზე. ეგ გეტყვი ხა რა ქვია. ჩემ რაიდერს ა შენ სეიგზე ხარ ბიჭო? მე ჩემ რაიდერს ქვია ვუდი, ამ გემი და გემით იმას. აა შენ ეს დაჟე უყურე, წინაზე სნეიკი გეყენა. ეს არ ქვია. ეს რა არის ბიჭო? ოპა. ეს რა? ამინდა ხო რამე კაი ეპიკი აბა რა. Quite best. წავიდეთ ახლა მაღლა მეგობრებო. და ნახოთ თითოზე რომ მესახლებს. ურალე ავაგროვებ რაღაც ფულს და ცოტას დაგებრუნებ. პლანეტ მეგობრებო ნახეთ ახლა სად ავედით და მგონი ხვდებით რა რასაც ვაპირებ. აქ მივალ და ნახეთ ახლა. მეორე სამყაროში გადასვლა ხო არ უნდა ჯეოდოროს მეგობრებო. 5%-იანი დავაგდე. 1 მილიონიანი გავხსე და 5%-იანი დავაგდე. და ერთი ასვლით ვიმატებ, გეუნე, ახლა გეტყვი. მილიონს ვიმატებ დაახლოებით ერთი ასვლით. აუ, ინა პროა. მე ერთი ასვლით კი არა, საბოლოო ჯამში ასვლით 400,000 ვიმატებ. მილიონი მაქვს ფული, მილიონი. ეს კიდე გავხსნათ. რიარი გავაგდე. რატო საიდან მიეგამდე? ნელ-ნელა აგროვებდი მილიონს. ერთი ასვლა არ მე ვინა ნახა ვიდეოში მე ეგეთ პრობლემები გავაკეთე. მე პრო ვარ რა. ერთი ასვლა. შენ რაღაცა ჩალიჩობ და არ მეუბნები რა, რას ჩალიჩობ. არაფერს არ ჩალიჩობ მე, ვიცი პრო ვარ და იმის რა. ერთი ასლით 1,700,000. აა, მე ჩიტერი ხარ. ხალი ბოთი ვინ? ჩემი იდეა არის ასწაული თუ გამოვიდა და თუ მოვასწარი. აი ძალიან ბევრის გადაცრება იქნება ადრე. რაც ვერ გაიგებ, თუ შევასრულე გაიგებ. ამ მე ვიცი, რებირზის გაკეთებას აპირებთ მეგობრებო. რებირზი არცა ამ გონი ამ თამაშში. ეს რა არის? რაღაცაში მომიწვი. აი ეს რაღაცა ფრი გიფთი იყო და დავაჯით. ეს როგორ უნდა რა ხდება? ერთი ასვლით მემატება, ერთი ასვლით მემატება 2,900,000. მეგობრებო, აი ესე ვიღაც. აი ეგეთმა თუ გამომივიდა, აი მილიონს კი არა, იზიზე მოვიმატებ. შეიძლება მოვიმატო 20 მილიონის და 50 მილიონიც, მაგრამ გეგმა რაში გამომდინარეობს, ასე არ ხარ რა. გაშვები ასეც. რობუქსებს ხო? რობუქსებს ხო? არა ბიჭო, რობუქსი სად მაქვს? მაგრამ აი ესეთი რაღაცა, რაც ბევრს უნდა და ვერ გამოდის რა. რა არის? შენ სად დავდიხარ ძმა, მეღადავები? რა სად დავდივარ? მილიონი გაქვს, მიღადავები ბიჭო ვარ და. იმიტომ რომ რაღაცა ეგეთია რა შეიძლება დაგეზაროს რა თან. აუ მე ვიცი. შენ ახლა ვაპირებდი რომ ქრა და ესა 20,000-იანა ბიჭა გეხსნა. მერე ისინი დაგეკრავთ და მაგარი გამოსულიყო რამე თუ არა. არა კაცო, ეს მერჯი არცა მე მგონი რომ იმ თამაში. ავედი პირველი ვინი ავიღე მეგობრებო. რა პირველი? მე შეიძლება ახლა ავიღო. ნო. გადაო. სანამდე მოკლედ შევაგროვებით და დათვინს და დაგებრუნდებით. მეგობრებო, უკვე 10 ვინი გვაქვს და გადავიდეთ შემდეგ მაპზე გადავდივართ. 10 ვინი გვაქვს და გავხსენით სიოვის შემდეგი მაპი და აქ ღის 20. აუ, ამის კვერცხის გახსნა შემიძლია და გავხსნათ, მოდი. მოდი ვხსნით. 1 2 3 და ხო მონი დავაგდეთ. 1 2 მე ორი გავხსენე აქ ორი ფენთი და 3000 ხადაო ბიჭო. What the რა ღირს ყველაზე პატარა რა ღირს? 20 მილიონი. აუ ჯერ ჩემს უნდა მომაგროვო მაშინ, კაროჩე რა. თუ არა და 10 მინი უკვე დავითრიე მე. აქ კიდე მოაგროვებ ფეთებს ისა ფულს. სო 10 ვინი მეგობრებო ეგ არის. ხო ჩაო, იქ უფრო მეტი ფული იქნება, უფრო მეტი ხარ, მაგრამ წესით უფრო მეტი. ხო, უფრო მეტი ფული გვქონდა ნახეთ ახლა. ცოტა ხანი ამის ვთამაშობ და მერე მოდი კიდე გავხსნათ. ტელეპორტი, სო მოვედი შენობა შენა. ხო, არა, ბიჭო, უფრო ნელად ვიღებ, რატო გადმოვედია? მე რა ვიცი, მე ვიღებ 400,000, 900,000-ია. ერთი. მე ის დააგდე ფეთია. 60 მილიონის გავხსენი უკვე აქ. ავაგროვოთ ცოტა. მოდი ხა მე იდეა მაქვს რაღაცა. 4 მილიონი. არა, მეც მალე ავიღებ მაგას. ძალიან მალე ავიღებ მაგას. მოკლედ ეს ახალი რაღაცები ვიყიდეთ. 7 მილიონი მაკლია, მეტი კი არა. გავხსნათ კიდე ცოტა და მე რა ვიცი. 1.5 მილიონს მიმატებს ერთი იმით. თუ დამიგდებს ამით და ამის დამიგდებს და 5%. ყოველ წამს მიმატებს ხო 1.5 მილიონს. ხო. ის არ ვიცი. მე კაი და რიარი დავაგდე. რიარი დავაგდე. რიარი დავაგდე და სახა გელოდები. ჯეოლაშკა. ჯეოლოგს გელოდება. რა არის ახლა? და მეგობრებო, ეს რა არის? 3000-იო, რა გინდა? გელოდები ჯეოლაშკა. კაროჩე, უკვე მოდი რა, იცი რა ვქნათ. უკვე დავასრულოთ, ხო? კი, ჯობია რომ დავასრულოთ და მოკლედ ჩემი და ჯეოლაშკას YouTube არხები აღწერაში იქნება ჯეოლაშკას YouTube არხი და რა ვიცი, გამოიწერეთ, რა თქმა უნდა, თქვენ იცით ყველაფერი უნდა ქნათ და თხოვნა იქნება, რომ თვალყური ადევნოთ ჩვენ ახალ წამოწყებას პატიმარს და აბა თქვენ იცით. კარგად. დიახ, 50 გამომწერზე იქნება გათამაშება.